რუსთავის საკრებულოს აპარატს ახალი ხელმძღვანელი ყავს. Სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებლად სოფიო კარანაძე დაინიშნა. Ქართული ოცნების პროპორციული სიის წარმომადგენელმა მანდატის გაუქმებასთან დაკავშირებით საკრებულოს განცხადებით პირადად მიმართა. Მისი უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხს კი მხარი დეპუტატთა უმრავლესობამ დაუჭირა. Კარანაძე ახალ პოზიციაზე მოვალეობის შესრულებას 18 სექტემბრიდან შეუდგება. Დავინიშნე აპარატის უფროსის მოვალეობის შემსრულებლად, ამ ეტაპზე ვეცნობი ჩამსუფლება მოვალეობებს და ვიმედოვნებ, რომ ჩემი სამსახური ამ პოზიციაზე იქნება პროდუქტიული.